ეთერშია ქრონიკა 5 საათზე. ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გამოშვებაში ნახავთ. საქართველოს 4 დაცულ ტერიტორიას UNESCO-ს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის სტატუსი მიენიჭა. ქვეყანაში ვაქცინაციის პროცესი გრძელდება, ძალაში რჩება მთავარი რეკომენდაციების დაცვის აუცილებლობა. სტიქია ქვეყნის რამდენიმე რეგიონში, ძლიერ მაწვიმამ პრობლემები შექმნა. საქართველოს ისტორიაში პირველად 4 დაცულ ტერიტორიას, მტირალასა და კოლხეთის ეროვნულ პარკებსა და კინტრიშისა და ქობულეთის დაცულ ტერიტორიებს UNESCO-ს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის სტატუსი მიენიჭა. მსოფლიო აღიარების აღსანიშნავი ღონისძიება იხსნება ამ წუთებში კოლხეთის ეროვნული პარკის ვიზიტორთა ცენტრის ეზოში, რომელსაც პატიცემულო სტუმრებო. მინდა მივესალმო საქართველოს თითოეულ მოქალაქეს და მიულოცო ეს ღირსშესანიშნავი დღე, UNESCO-ს გადაწყვეტილება, რომელიც გუშინ იქნა ცნობილი მთელი საზოგადოებისათვის. UNESCO-მ საქართველოს კოლხური ტყეები და ჭარტენიანი ტერიტორიები თავისი ბუნებრივი მემკვიდრეობის ნუსხაში შეიტანა. ეს ნიშნავს, რომ ქართული ბუნება მსოფლიოს მიერ არის აღიარებული და განსაკუთრებული პასუხისმგებლობა უჩნდება თითოეულ ჩვენს მოქალაქეს ბუნების აემ განსაკუთრებული მნიშვნელოვანი უბნის შენარჩუნების და ზრუნვისათვის. ჩვენ ყველას გვესმის, რამდენად მნიშვნელოვანია UNESCO-ში ქართული ბუნების ამ მნიშვნელოვანი ძეგლის დაცულ სიაში შეტანა. ეს მეოთხე საიტია UNESCO-შია დაცული კულტურული მემკვიდრეობის, მატერიალური კულტურული მემკვიდრეობის რამდენიმე ძეგლი, ისეთები როგორიც არის ზემო სვანეთი, ისეთი როგორიც არის მცხეთის ძეგლები, როგორიც არის ბაგრატის ტაძარი და პირველად ჩვენს ისტორიაში, პირველად სამხრეთ კავკასიაში მთლიანად ქართული ბუნების უნიკალური ნაწილი UNESCO-ს მემკვიდრეობად იქნა აღიარებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა, რა თქმა უნდა, თითოეული მოქალაქისათვის და კიდევ ერთხელ მინდა საქართველოს მოქალაქეებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ გადაწყვეტილების გულშემატკივარი იყო, მიულოცო ეს დიდი წარმატება, აღიარება, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად, კოლხური ტყეები და ჭარტენიანი ტერიტორიები არის მნიშვნელოვანი არამხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. ამას რა თქმა უნდა ჭირდებოდა დასაბუთება და სამინისტრო ოფიციალურად ამ ნომინაციაზე 2019 წლიდან მუშაობდა. თუმცა მუშაობა ამ მიმართულებით რამდენიმე წლის წინ დაიწყო, სადაც ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდი იყო ჩართული. მას რა თქმა უნდა მხარს უჭერდა ბევრი ჩვენი დონორი პარტნიორი ორგანიზაცია, ისეთი როგორიც არის გერმანიის მთავრობა, რომელიც მუდამ მხარს გვიჭერს დაცული ტერიტორიების სწორად მართვისა და შენარჩუნებისათვის, ისეთი როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა, ევროკავშირის მხარდაჭერა, სხვადასხვა დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერა და თანამშრომლობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ საბოლოოდ ჩვენ ამ წარმატებისათვის მიგვეღწია. მე მინდა თითოეულ პირს, რომელიც მონაწილეობდა ამ ნომინაციის შედგენაში, გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სამინისტროს თითოეულ თანამშრომელს, რომელიც მუშაობდა ამ პროცესში, იყო ჩართული და რა თქმა უნდა მადლობა მინდა გადაუხადო ასევე ჩვენს პარტნიორებს, საქართველოს მთავრობის იმ წარმომადგენლებს, რომლებიც მუშაობდნენ ჩვენთან ერთად იმისთვის, რომ UNESCO-ს ეს დადებითი გადაწყვეტილება მიეღო. მადლობა საგარეო საქმეთა სამინისტროს, იმიტომ რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მათი ძალისხმევის გარეშე, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ შედეგს ვერ მივიღებდით. ასევე რა თქმა უნდა, ამ პროცესში მონაწილეობდნენ ექსპერტები სხვადასხვა ქვეყნიდან, ეს იყო IUCN-ის ექსპერტების ჩართულობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მათი შეფასება, საბოლოო შეფასება გაითვალისწინა, რა თქმა უნდა, UNESCO-მ და ფაქტიურად კოლუმბარი კითხვის გარეშე გადაწყვეტილება დადებითად იქნა მიღებული გუშინ. ყველასთვის ჩვენთვის ეს რა თქმა უნდა ამაღელვებელი დღეა, იმიტომ რომ საქართველოს ეს უნიკალური ბუნება, გამორჩეული ბიომრავალფეროვნება, სადაც 1000-ზე მეტი მცენარის სახეობაა შენარჩუნებული და ძალიან ბევრი 500-ზე მეტი ფაუნის სახეობებია წარმოდგენილი კოლხეთის ტყეებსა და ჭარტენიან ტერიტორიებში, აი 4 დაცულ ტერიტორიაზე, რომელიც ზღვის დონიდან 2500 მეტრ სიმაღლემდე ფაქტიურად კოლხური ბუნების
მთელ მრავალფეროვნებას თავის თავში მოიცავს, ის არ არის მხოლოდ საქართველოს კუთვნილება, ის არის მსოფლიო კუთვნილება და რა თქმა უნდა, საქართველო ამ გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ გამოჩნდა მსოფლიო რუკაზე. ეს საქართველოს სახელის, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ასპარეზზე გატანას უწყობს ხელს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია იმ კონტექსტშიც, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაზე უნდა ვიზრუნოთ. როგორც წესი, ბუნებრივს ასეთი უნიკალური ძეგლები მოსახლეობის დასახლებულ ადგილებში არ არის ხოლმე წარმოდგენილი. ის, როგორც წესი, ძალიან შორ კუნძულებზე, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის ჰარმონიაში იმ დიდ ქალაქებთან და დასახლებებთან, როგორც არის ფოთი, ხობულეთი, დასავლეთ საქართველოს ტერიტორიები და ამ შემთხვევაში ბუნების შენარჩუნება, დაცვა, ბუნებაზე ზრუნვა და ამავე დროს სწორად განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობა ჩვენით სახელმწიფოსი და რა თქმა უნდა თითოეული მოქალაქისა, თუმცა ეს არის უნიკალური შესაძლებლობები ამ რეგიონის ცხოვრებ ამ რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობისთვის, რომ მათ მეტი შემოსავალი მიიღონ, მათ მეტი ეკონომიკა შექმნან, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა მათ შორის ტურიზმის განვითარებისთვის. საქართველო რა თქმა უნდა უფრო მეტად მიმზიდველი იქნება ტურიზმისთვის და ჩვენ გვესმის, რომ ტურიზმი, ზუსტად ეკოტურისტული მიმართულებები უფრო და უფრო პოპულარული და უფრო აქტუალური ხდება ბოლო წლებში, განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ. ამას, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა შევუწყოთ ხელი. სამინისტრო მუდმივად მუშაობს ეკოტურისტული სერვისების განვითარებაზე და ეკოტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებაზე დაცულ ტერიტორიებში. ჩვენ მილიონზე მეტი ვიზიტორი ყავდა 2019 წელს, როდესაც პანდემია ჯერ კიდევ არ იყო დედამიწაზე, მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალ წლებში არათუ აღვადგენთ იმ რიცხვებს, რომელიც ჰქონდა ეკოტურიზმის მიმართულებით, არამედ ჩვენი მიზანია, რომ შემდეგი წლების განმავლობაში 8 მილიონი ვიზიტორი ყავდეს დაცულ ტერიტორიებს მთელი საქართველოს მასშტაბით. ბუნებრივია, როდესაც ჩვენი ეს გადაწყვეტილება, UNESCO-ს გადაწყვეტილება, საქართველოს აი ამ უნიკალურ ეკოსისტემას გვერდით აყენებს ისეთი ცნობილი ადგილების, როგორიც არის მაგალითად ამაზონის ტყეები, ისეთი როგორიც არის შვეიცარიის ალპები, ბაიკალის ტბა და განსაკუთრებული ადგილები ბუნების, რაც ბუნებამ შექმნა, რა თქმა უნდა მეტ პოპულარობას მოუტანს ზოგადად საქართველოს და ამ რეგიონებს. სულ მსოფლიოში 200-ზე მეტი ასეთი უბანია იდენტიფიცირებული და UNESCO-ს დაცვის ქვეშ არის შესული. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ სიას, რომელიც არც თუ ისე დიდია, საქართველოს ეს უნიკალური ბუნება დაემატა. მინდა გითხრათ, რომ ზოგადად UNESCO-ს მიერ აღიარება ქართული კულტურული მემკვიდრეობის, ის იქნება მატერიალური კულტურული მემკვიდრეობა თუ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად ქვეყნის ცნობადობისთვის და ქვეყნის საერთაშორისო ასპარეზზე წარმოჩენისთვის. ჩვენ გვახსოვს, რომ ქართულ პოლიფონიასთან ერთად 2013 წელს ჩვენი დიდი ძალისხმევით UNESCO-მ ქართული ღვინის დაყენების უძველესი მეთოდი ასევე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად, ოღონ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად აღიარა. ეს პროცესი გაგრძელდა და ქართულ ამბანს მიენიჭა ასევე არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი და ჩვენთვის რაოდენ სასიხარულოა დღეს, რომ პირველად ჩვენს ისტორიაში და კიდევ ვიმეორებ, რეგიონში პირველად ბუნების ეს უბანი, განსაკუთრებული ეკოსისტემა ასევე UNESCO-ს დაცვის და ინტერესების სფეროში მოექცა. ყველას კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ეს გადაწყვეტილება და რომ ნებისმიერი ესეთი წარმატება, რა თქმა უნდა, გვაკისრებს ასევე დიდ პასუხისმგებლობებს, მაგრამ გვიჩენს ძალიან დიდ შესაძლებლობებს, მათ შორის ქვეყნის ეკონომიკის ამა თუ იმ მიმართულების, პირველ რიგში კი ტურიზმის განვითარების. ამიტომ მე მინდა ახლა სცენასთან მოვიწვიო ჩემი კოლეგა, საქართველოს ეკონომიკის მინისტრი, ქალბატონი ნათია თურნავა, რომელიც ასევე პასუხისმგებელია ქვეყანაში ტურიზმის სექტორის განვითარებას. ძირფასო კოლეგებო, ქალბატონებო, ბატონებო, მე მაქვს პატივი დღეს თქვენთან ერთად გავიზიარო ეს დიდი სიხარული. ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნა მიღებული ჩვენი ქვეყნისთვის. UNESCO-ს კომიტეტმა მიანიჭა ბუნებრივი მემკვიდრეობის სტატუსი ჩვენს კოლხურ დაბლობს, ჩვენს ჭარბტენიან ტერიტორიებს. ეს არის 4 დაცული ტერიტორია, 4 ეროვნული პარკი და ამ მნიშვნელოვანმა გადაწყვეტილებამ პირველ რიგში ჩააყენა საქართველო იმ ქვეყნებს შორის, სოფლიოს იმ ქვეყნებს შორის, სადაც და ასეთი არის სულ 200-ზე ცოტათი მეტი ტერიტორია არის უკვე აღიარებული უნიკალურ ბუნებრივ ძეგლად, უნიკალურ
ბუნებრივ მემკვიდრეობად UNESCO-ს მიერ, მათ შორის ჩამოთვალა სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის მინისტრმა და მე არ გავმეორდები, მაგრამ არის მართლაც ისეთი უნიკალური ძეგლები, რომელიც ამ ქვეყნებისთვის უზრუნველყოფს ძალიან მნიშვნელოვან ნაკადს ტურისტულს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დღეს, როდესაც ჩვენი ქვეყანა, ისევე როგორც სოფლიო, ებრძვის პანდემიას და ტურიზმი განიცდის ყველაზე მეტ დარტყმას. აი სწორედ ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებით შეუქმნათ მომავალი ჩვენ ტურიზმს, შეუქმნათ გარანტია ძალიან სწრაფი აღდგენის. ჩვენ კლავაც წარმოვჩინდით სოფლიო რუკაზე როგორც ქვეყანა, რომელსაც აქვს უნიკალური ტრადიციები, უნიკალური ისტორია, უნიკალური ბუნება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი კოლეგები, ჩვენი სამთავრობო გუნდი, დაცული ტერიტორიების სააგენტო პირველ რიგში, როგორც ფლაგმანი ამ პროცესების და რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტრო, ძალიან ბევრ რამეს აკეთებენ იმისთვის, რომ დაცული ტერიტორიების ინფრასტრუქტურა განვითარდეს. პირველ რიგში ეს ნიშნავს სამუშაო ადგილებს იმ რეგიონებისთვის, იმ ადამიანებისთვის, ვინც სახლობს ჩვენი ეროვნული პარკების მახლობლად, ვინც ქმნის იმ გარემოს, რომელსაც დიდი სიამოვნებით სტუმრობენ სხვადასხვა ქვეყნის ტურისტები. ეს ასევე ნიშნავს ეკოტურიზმის განვითარებას. თქვენ ამ დღეებში მომსწრენი იყავით თავრობის ჩვენი გუნდის სხვადასხვა წევრის 10-წლიანი სტრატეგიის პრეზენტაციების და ჩვენი ეკონომიკის სამინისტროს 10-წლიანი სტრატეგიის ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც პრემიერ-მინისტრის დავალებით ჩვენ მოამზადეთ. ეს არის სპეციალური მხარდაჭერის პროგრამები ეკოტურიზმისთვის და აგროტურიზმისთვის. ეს არის გრანტების პროგრამა, ეს არის სესხების სუბსიდირების პროგრამა, რომელიც კიდევ უფრო მეტად დაეხმარება ადგილობრივ მოსახლეობას, რომ ესეთი უნიკალური ბუნების ძეგლების ირგვლივ გააშენოს მცირე სასტუმროები, მცირე ფერმერული მეურნეობები, მცირე კვების ობიექტები, ისეთი ობიექტები, რაც მოიზიდავს ჩვენთან ადამიანებს, საერთაშორისო ვიზიტორებს. კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველას, პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩემს კოლეგას ბატონ ლევას და მის სამინისტროს, ასევე სააგენტოს, ასევე ყველა იმ ექსპერტს, ვინც იყო ჩართული ამ გადაწყვეტილების მიღებაში. დიდი მადლობა UNESCO-ს, ვინც ხარი დაუჭირა სწორედ ჩვენი ბუნების, ჩვენი ბუნებრივი ძეგლების მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის სიაში შეყვანას და გიზურებთ ყველას წარმატებას. ეს იყო პირდაპირი ჩართვა კოლხეთის ეროვნული პარკის ვიზიტორთა ცენტრიდან საქართველოს 4 დაცულ ტერიტორიას UNESCO-ს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის სტატუსი მიენიჭა. პრემიერ-მინისტრი საქართველოში ოფიციალური ვიზიტით მყოფ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტ რიგ დემს შეხვდა ირაკლი ღარიბაშვილმა. რიგ დემს საქართველოს დემოკრატიული რეფორმირების პროცესში მისი კონსტრუქციული ჩართულობისთვის მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ საქართველო რჩება ევროკავშირის ერთგულ მოკავშირედ და დემოკრატიის მნიშვნელოვან დასაყრდენად გეოპოლიტიკურად რთულ რეგიონში. ყურადღება გამახვილდა კავკასიაში საქართველოს პოზიტიურ როლზე და საქართველოს პრემიერ-მინისტრის წარმატებულ მედიაციაზე, რომლის შედეგადაც სომხეთის 15 მოქალაქე გათავისუფლდა, ხოლო აზერბაიჯანს მნიშვნელოვანი რუკები გადაეცა დანაღმული ტერიტორიების შესახებ. მხარეებმა 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზეც ისაუბრეს. მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, რომ ხელისუფლება მოტივირებულია 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ჩატარდეს მშვიდ და გამჭვირვალე გარემოში. პრემიერ-მინისტრმა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს თხოვნით მიმართა, რაც შეიძლება მეტი დამკვირვებელი ჩამოვიდეს ევროპის საპარლამენტო ასამბლეიდან, რათა არავის მიეცეს ნებისმიერი მიზეზით არჩევნებთან დაკავშირებით სპეკულაციის საშუალება. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა შეხვედრები გამართა საკანონმდებლო ორგანოშიც. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის შეხვდა ქვეყნის პირველ კანონმდებელს. შეხვედრა გაიმართა უმრავლესობის და ოპოზიციის წევრებთანაც. უმრავლესობის წევრების თქმით, მათ ევროპელ სტუმართან ისაუბრეს როგორც მიმდინარე პოლიტიკურ თემებზე, ასევე საქართველოს ევროპულ გზასა და ოკუპაციის მძიმე შედეგებზე. ოპოზიციის წარმომადგენლებმა კი, როგორც თავად აცხადებენ, ყურადღება გაამახვილეს ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით ქვეყანაში არსებულ მდგომარეობაზე. თქვენ არ ხართ ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც რთული პოლიტიკური სიტუაცია აქვს. ყველა წევრ სახელმწიფოს აქვს რთული სიტუაცია რაღაც დონეზე. ნორმალურია, როდესაც უმრავლესობა არ ეთანხმება ოპოზიციას და პირიქით. ამას დემოკრატია ჰქვია. თუმცა იშვიათად მინახავს პოლიტიკური გარემო, რომელიც ასე პოლარიზებულია და რაღაც დონეზე პირადულიც კია. ჩემი პირადი გზავნილი ასეთია: შეუძლია თუ არა პოლიტიკოსს აკეთონ საქმე და ისაუბრონ პოლიტიკაზე ისე, რომ ამას პირადული სახე არ მისცენ. ეცადეთ დაწიოთ პოლარიზებული
პოპულარიზების დონე, ეცადეთ იმუშაოთ ისეთ საქმეზე, რაც ეხება ხალხს, რადგან პოლიტიკა უკავშირდება მოქალაქეებისთვის ცხოვრების გაუმჯობესებას. ეს არის ევროპის საბჭოს საქმეც, ჩვენი ევროპის საბჭოსა და საპარლამენტო ასამბლეის საქმეა, რომ ვიმუშაოთ ადამიანის უფლებებზე, ფუნდამენტურ თავისუფლებაზე, გამოხატვისა და პრესის თავისუფლებაზე, კანონის უზენაესობასა და დემოკრატიაზე. ესაა ჩვენი საქმე და ჩვენთვის ნათელია, რომ საქართველო დგას გზაზე, რომ გახდეს პანევროპული საზოგადოების წევრი. მე მომწონს შარლ მიშელის შუამავლობით მიღწეული შეთანხმება. იმედი მაქვს, რომ ყველა არსებითად მაინც შეთანხმდება ამაზე, რადგან ამ შეთანხმების მრავალი ელემენტი წარმოადგენს სწორედ გზამკვლევს, რაც პროგრესს მოუტანს საქართველოს პანევროპული საზოგადოების სრულუფლებიან წევრობაზე. მნიშვნელოვანი იქნება ასეთი ფართო შეთანხმება განხორციელდეს პრაქტიკაში, ზედმეტი პირობების გარეშე. განახორციელეთ იგი პრაქტიკაში და შეწყვიტეთ თამაშები. განახორციელეთ, რადგან შეთანხმებაში შემავალი მრავალი ელემენტი უკიდურესად მნიშვნელოვანია. შევეხეთ პირველ რიგში ქართული დელეგაციის მუშაობის საკითხებს საპარლამენტო ასამბლეაში. ეს დელეგაცია ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს იმაში, რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული ინტერესები. შევეხეთ ასევე რეგიონში მიმდინარე მოვლენებს და მათ შორის შევეხეთ ამ კუთხით საქართველოს პოტენციურ როლს და საინტერესო შეთავაზებები მოვისმინეთ ჩვენ ამ კუთხით პრეზიდენტისგან. შევეხეთ ასევე ოკუპაციის საკითხებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ განსაკუთრებით ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის უშუალო დაკვირვების ქვეშ იყოს ის პროცესები, რომელიც წარიმართება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ქონდა საუბარი იმაზე, თუ როგორ სრულდება მათ შორის მიშელის დოკუმენტი, როგორ წარიმართება ზოგადად პოლიტიკური პროცესები, როგორ არჩევნებს ველოდებით. გამოხატეთ, რა თქმა უნდა, მსუხარება იმასთან დაკავშირებით, რაც მოხდა და დავგმეთ, რა თქმა უნდა, ძალადობა, რაც მოხდა 5 ივლისს და დეტალები განმარტეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება ყოფილიყო ამ ყველაფრის მიზეზი, მათ შორის ძალადობის ვერახკვეთის მიზეზი, და გავაცანით დეტალური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ წარიმართება გამოძიების პროცესი. საუბარი შეეხებოდა 5 ივლისის ამბებს და ჩვენი მოსაზრებები ვთქვით ამასთან დაკავშირებით. საუბარი შეეხებოდა სასამართლოს რეფორმას და რა თქმა უნდა 19 აპრილის შეთანხმების შესრულებას. ძალიან კონკრეტულად ვისაუბრეთ, ძალიან დეტალურად ვისაუბრეთ, ძალიან პრინციპული საკითხები ჰქონდათ ბევრ საკითხთან დაკავშირებით. ჩასახად მიუთითეთ იმაზე, რომ სამწუხაროდ ქართულოსებას ახასიათებს შეთანხმების უპატივცემლობა და დარღვევა, და ჩვენ ეს ნახეთ ევროკავშირის მედიაციით მიღწეულ შეთანხმების პირობებშიც, მაგრამ აუცილებელია იყოს წნეხი ჩვენი ევროპელი მეგობრებისგან იმისათვის, რომ შეთანხმება, რომელსაც ჰქვია საქართველოს მომავლის საგზაო რუკა, განხორციელდეს სრულად. დეტალური საკითხები ეს იყო. ჟურნალისტების უსაფრთხოების საკითხი, რომელიც ჩვენ ყველას ძალიან გვაწუხებს. საქართველოში პოლიტიკური კრიზისი და ხელისუფლების მხრიდან შეთანხმების დარღვევა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამ შეთანხმების ნაწილი არ ვართ. მაგრამ რა თქმა უნდა, იყო საუბარი იმაზე, რომ კარგი იქნებოდა, რომ ყველა პარტია იყოს შეთანხმების ნაწილი, რომ 43%-იან ნიშნულს არ დაემუქროს საფრთხე. დრო დაუთმეთ ამ დახურვის შეხვედრაზე უფრო მეტად გამოსავლის ძიებას და რანაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ ქვეყანა ამ დაძაბულობისგან გამოვიდეს და წინასაარჩევნო პერიოდი კიდევ უფრო არ გამწვავდეს, რაც უფრო მოგვიახლოვდება არჩევნები. რა თქმა უნდა, ის, რომ ჟურნალისტებზე თავდასხმებია, განსხვავებულაზე თავდასხმებია და ხელისუფლება ხელს არ უწყობს, რომ ამ სიტუაციიდან გამოვიდეს, დამშვიდდეს, ვითარება და ქონდეს თავისუფალი წინასაარჩევნო პერიოდი, რა თქმა უნდა, ამას ხაზი გაესვა. დაწესდება თუ არა სანქცია პარლამენტში ფიზიკური დაპირისპირებისთვის. ინიციატივა ლელოს ლიდერს ეკუთვნის. ბადრი ჯაფარიძის წინადადებას ეთანხმებიან მართვალ გუნდში. როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, საკითხზე ოპონენტებს შორის კონსულტაციები გაიმართება. როგორია მოლოდინი, მიიღებს თუ არა ეს ინიციატივა კანონპროექტის სახეს? სოფო ბერიძე გვერდდება თემის დეტალებით. კეთი, ინიციატივის ავტორს მიაჩნია, რომ ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებით საკანონმდებლო ორგანო ცუდ მაგალითს აძლევს საზოგადოებას. ბადრი ჯაფარიძემ თქვა, რომ აღარ უნდა განმეორდეს ის, რაც ბოლო დღეებში პარლამენტში ვიხილეთ. ამიტომაც ლელოს ინიციატივა გახლავთ ის, რომ კანონმდებელი, რომელიც ხელს აღმართავს საკუთარ კოლეგაზე, მას შეურაცხყოფას მიაყენებს, ის გარკვეული პერიოდის განმავლობაში პარლამენტის ხდომათა დარბაზში არ უნდა დაუშვან. სანქციების დაწესება ამ საკითხს
საათზე არასერიოზულად მიაჩნია. ალე კველისაშვილი ზოგადად პარლამენტში ყველა თანხმდება, რომ შესაძლებელია ის სურათი, რომელიც ბოლო პერიოდში შეიქმნა. ამიტომ ელისაშვილი ამბობს, რომ კარგი იქნება, თუ ამ საკითხთან დაკავშირებით ზეპირი შეთანხმება შედგება, ოღონდ ისეთი, რომ ყველა დეპუტატი იქნება ამ შეთანხმების ერთგული. ნაციონალური მოძრაობაც საუბრობს იმის თაობაზე, რომ პარლამენტი არ უნდა იყოს ადგილი, სადაც ძალადობას ვუყურებთ, განსაკუთრებით ქალებზე ძალადობას. მუშტიკრივი გაემართა თავს და ესხნენ ოპოზიციონერს, რამდენიმე წარმომადგენელი ქართული ოცნების. იყო კიდევ სხვა შემთხვევები, როდესაც იყო შეურაცხყოფა ერთმანეთის. მე ფიქრობ, რომ ამით პარლამენტი აძლევს ძალიან სრულ მაგალითს საზოგადოებას და ესეთი რამ აღარ უნდა განმეორდეს. ახლა როგორი ფორმით იქნება ეს, რა ნაბიჯები უნდა გადაედგეს ამისთვის, ამაზე ვიბრჯელებთ. მე ფიქრობ, ის ადამიანი, რომლებიც ხელს აღმართავენ თავენ კოლეგაზე, ისინი აღარ უნდა იქნენ დაშვებული დარბაზში. არსებობს, რა თქმა უნდა, თავისთავად კანონმდებლობით გათვალისწინებული ზომები, მაგრამ ის, რომ ხელი აღმართოს შენს კოლეგას და მერე მეორე დღეს ისევ ჩეულებრივად ან იმავე დღეს გააგრძელო მუშაობა პარლამენტში, ეს დაუშვებელია. ბიუროს ხდომაზე მე მომისმენია ჩემი მისამართი ჩაურაცხყოფელი მამაღალი განცხადებები და ძალიან კარგად ჩანს თქვენს კადრებშიც, მათ შორის ეს. ამიტომ მართალი ბრძანდება, ბატონი ბადრი, არ უნდა იყოს პარლამენტი ის ადგილი, სადაც დეპუტატები ერთმანეთზე ძალადობენ და განსაკუთრებით ქალებზე ძალადობენ, კაცი დეპუტატები. შეიძლება ეს მოსწონდეს ეს ფორმა გამოხატვის, შეიძლება ვინმეს არ მოსწონდეს, მაგრამ ნონა იმ წუთზე არავიზე არ ძალადობდა და არავის შეურაცხყოფას არ აყენებდა. უნდა შევთანხმდეთ, რომ არ არის წესი ის, როგორც ვიქცევით პარლამენტის ხდომათა დარბაზში, იმიტომ რომ მთელი ქვეყანა გვიყურებს და ელის ჩვენგან რაღაცას გავაკეთებთ, რომ ეს ქვეყანა რაღაცა ადამიანური ქვეყანა გახდეს. ამ დროს ზოგი მაგიდაზე ხდება, ზოგი რავი სალტოებს აკეთებს, ზოგი ამოიჭრის ქალ იმებს, დეპუტატებს და მიათრევს აკეთიკით. ამაზე უნდა შევთანხმდეთ, უნდა შევთანხმდეთ ყველანი, რომ ეს არ ვქნათ. მართული პარტია მზად არის ლელოს ინიციატივაზე მსჯელობისათვის. ასეთი მზაობა გუშინვე ბიუროს ხდომაზე დააფიქსირა პირველმა კანონმდებელმა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ზოგადად პარლამენტში არ უნდა ვითარდებოდეს პროცესები ისე, რამაც შეიძლება ქვეყნის იმიჯი დააზიანოს. რომ საქართველოს პარლამენტში პოლიტიკური პროცესები წარიმართოს ჯანსახად და ქვეყანას არ მოეჭრას თავი. როდესაც ყოველ ჯერზე პოლიტიკოსები იჭრებიან პარლამენტის სპიკერის ტრიბუნასთან, ფეხშველები ადიან პარლამენტის მერხებზე და ასე შემდეგ. ეს ხო ქვეყანას ჭრის თავს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რაღაცებზე ფიქრი არის საჭირო, რაც სურათს პარლამენტში გამომჯობესებს. მიმშოლოთ ამაზე და რა თქმა უნდა მიიღოთ გადაწყვეტები. როდესაც ნაციონალური მოძრაობა ფიქრობს და ცდილობს, რომ ქუჩაში არ შემდგარი რევანში ეხლა გადმოიტანოს პარლამენტში და პარლამენტის დარბაზე გამოიყენოს, ასე ვთქვათ, ქუჩის რევანშის გაგრძელებად, ეს ავტომატურად იწვევს სწორედ იმ სურათის დახატვას, რაც ჩვენ რამოდენიმეჯერ ნახეთ, როდესაც კი ნაციონალური მოძრაობა შემოვიდა პარლამენტის ხდომათა დარბაზში. ორივე შემთხვევაში ეს იყო პირდაპირ, ასე ვთქვათ, ცდელობა პარლამენტის მუშაობის ჩაშლისა. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ პოლიტიკურმა პარტიებმა თავის ქცევის კოდექსი დახვეწონ. რაღაც გარკვეული დამატებითი კონკრეტული სანქციები იქნება ამასთან დაკავშირებით შემოღებული, შეიძლება ეს რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, შემაკავებელი იყოს. ჩვენ მზად ვართ, რომ მოვისმინოთ ეს წინადადებები და შემდგომში უკვე ვიმსჯელოთ იმაზე, რამდენად ეფექტიანი შეიძლება იყოს ეს იმისთვის, რომ ამგვარი პროცესებისადმი პირველ რიგში პრევენციულად იმოქმედოს ამ საკითხმა. ლელოს ინიციატივის პასუხად პირველი კანონმდებელი ამბობს, რომ აგვისტო არის ის დრო, როდესაც დეპუტატებს შეუძლიათ ერთად იმუშაონ ამ საკითხზე და საბოლოო პროექტით შეიმუშაონ. დამატებით, კახაკუჭავას ინიციატივა არის ის, რომ თუ ასეთი პროექტი შემუშავდება, ის უნდა გავრცელდეს მანდატურებზეც, რადგან პირველი კანონმდებელი ამბობს, რომ მანდატურების მისამართითაც არა ერთი ძალადობის ფაქტი ვიხილეთ ბოლო პერიოდში. პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. საგამოძიებო კომისიის დადგენილება დამტკიცებულია, ახლა კი რეკომენდაციების აღსრულების ეტაპი იწყება. პარლამენტის საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებზე იმსჯელებს. რეკომენდაციები ეხება ცენტრალურ საარჩევნო კომისიასაც, მათ შორის საუბარია საუბნო და საარჩევნო კომისიის წევრთა კომპეტენციის ამაღლებაზე. დადგინდა, რომ საპარლამენტო არჩევნები არ გაყალბებულა და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებსაც გადაეგზავნება. ოპოზიცია, რომელიც არჩევნების გაყალბებას ამტკიცებდა, არც საგამოძიებო კომისიის მუშაობაში ჩაერთო და არც საკითხის განხილვას დაესწრო რიგ გარეშე ხდომაზე.
ეს კომისია არის ფასადური და მისი დასკვნა როგორც მოსალოდნელი იყო ვერ იმოქმედებს ვერც საზოგადოებაზე და ვერც ოპოზიციის პოზიციაზე. კრიზისიდან გამოსავალი პირველი ნაბიჯები იყო შალმისერის დოკუმენტი. კომისია არ იყო ობიექტური. მე ვეყნობი შეთავის ადრის სენატის შეფასებას, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ არჩევნები ჩატარდა ლეგიტიმურობის ზღვარზე. ეხლა გუშტელი კომისია არის ქართული უცნობის შესწავლა საკუთარი თავის მოღვაწეობის და აქედან გამომდინარე რომ მე რაც კონდა სერიოზულად არ აღვიქვა ამ კომისიის დასკვნას. ჩვენ არ ვცნობთ ამ საგამოძიებო კომისიას, კომისიის შედეგებს მათ შორის. ჩვენ არ ვიცით როგორ მუშაობდა ეს საგამოძიებო კომისია, ამიტომ პრაქტიკულად იყო ერთპარტიული და რა თქმა უნდა, როდესაც ერთპარტიული იყო, აქ იმ შედეგებზე გავიდოდა ქართული ოცნება, რაც მას სურდა. გარდა ამისა, მინდა შევახსენო ქართული ოცნებას, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ვინმე რამე ვერ დაამტკიცა, ყველაფერი ძალიან კარგად არის დაამტკიცებული, მათ შორის იმ მოქმედებით, რომლის გასაჩივრების საშუალება ჩვენ არ პოლიტიკოსებს, ვისაც შეგვიძლია საკუთარი შეცდომების აღიარება ვთქვით. მალევე ვთქვით, როდესაც მე პირადად როდესაც ვნახე რომ მოლაპარაკების რაუნდების დროს, როდესაც ქართულმა ოცნებამ შემოგთავაზა გადავთვალოთ შედეგებიო და ოპოზიციდან ყველამ აბსოლუტურად თავი შეიკავა გადათვლაზე, მაშინ ვიხვდი, რომ გაყალბების მასშტაბი არ იყო ისეთი დიდი, როგორც გვეგონა. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ ოპოზიციამ ვერ წარვადგინეთ იცებულებები, რომ მასშტაბურად იყო არჩევნები გაყალბებული. ამას დაემატა ისფედის ისტორია. საერთო ჯამში უნდა ვაღიაროთ, რომ როგორც გვეგონა თავიდან, იმ მასშტაბით არ გაყალბებული. ამ დასკვნის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო, რა თქმა უნდა, პრევენცია. არ უნდა გამეორდეს იგივე, რაც ხდებოდა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე ჰქონდათ წარმოებული სიცრუეზე აგებული კამპანია არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. სიცრუეს იყალბე იყო პივიტი 8%-იანი ზედმეტობა, უამრავი ცხრა ბრალდება დაგვიანებული გამოქვეყნება თითქოს არჩევნების შედეგების შემდეგ. ყველა ბრალდება იყო ტყუილზე აგებული და ეს დეტალურად შეისწავლა საგამოძიებო კომისიამ და დადებულია ეს დასკვნა. კეთილი ინებო და თითოეულ პუნქტთან დაკავშირებით გითხრან, რა არის ამ დასკვნაში არასწორი. ვერაფერს ვერ იტყვიან. ერთი მარტივი მიზეზის გამო, რაც იყო მათი კამპანია თავიდან ბოლომდე იყო აგებული სიცრუეზე, მანიპულაციაზე და სპეკულაციაზე. ეს არის ძალიან მარტივი. ჩვენ მთელი 6 თვის განმავლობაში სრული სიცრუის და სრული უსაფუძვლობის ფონზე ვისმენდით ოპოზიციის რადიკალური ოპოზიციის მოძრაობას. 1%-ამდე გადახრის შემთხვევაში ჩვენ მზად ვიყავით, რომ გვესაუბრა ვადამდელ რიგარში არჩევნებს. კომისიის მუშაობის შედეგად გამოიკვეთა ის, რომ ადგილი ჰქონდა ძირითადად ტექნიკური ხასიათის ხარვეზებს, რომელსაც არ და ვერ შეეძლო საბოლოო შედეგებზე რაიმე ზეგავლენა ექონია. ამიტომ პრაქტიკულად ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ 0.00%-ი შეიძლება იყოს იმ ძირითად შემაჯამებელ ოქს შორის სხვაობა, რომელიც პრაქტიკულად ერთ-ერთი იმეორებს შედეგს. კიდევ ერთხელ დადასტურდა ის ფაქტი, რომ ოპოზიციაც არც ადრე ჰქონდა დოკუმენტები, მტკიცებულებები და მით უმეტეს დასკვნის შემთხვევაში ობიექტურ რეალობას თვას ვერ გაუსწორებდა და ამიტომ თქვა უარი მონაწილეობაზე. გამომდინარე აქედან ამ დასკვნით, პრაქტიკულად პრევენციული ზომაც გაკეთდება იმისთვის, რომ სამომავლოდ ვერავინ შეძლოს ის, რომ საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში ასე უაპელაციოდ. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი იყო საგამოძიებო კომისიის მუშაობა და შესაბამისად ამ დასკვნის მიღება. ჩვენი მიზანი იყო, რომ საგამოძიებო კომისია შეგვექმნა იმისთვის, რომ ოპოზიციას ქონოდა საშუალება, რომ თუ ქონდა რამე მტკიცებულება მოეტანა. ჩვენ ვიცოდით, რომ არ იყო გაყალბების სერიოზული ფაქტები, თუმცა ეს საგამოძიებო კომისია სწორედ მაგით შეგვქმნით, რომ მათი სპეკულაციები საჯარო გაგვეხადა. ამ დროის მონაცემებით ქვეყანაში სულ 418398 ადამიანი აცრილი, იმუნიზაციის პროცესი გრძელდება, თუმცა სპეციალისტების შეფასებით აცრილთა რაოდენობა ისევ დაბალია. ეპიდემიოლოგიური ვითარება კი მძიმდება, დღეს კიდევ ერთხელ გაკეთდა მოწოდებები. გამოსავალი მხოლოდ რეგულაციების დაცვა და ვაქცინაცია. დღეს პირველად ბათუმში ვაქცინაცია კლინიკის გარეთ დაიწყო. მანჩი გაბელია გვერდდება პირდაპირ ეთერში. მანჩი, სად შეუძლიათ მოქალაქეებს აცრა კლინიკის გარდა ამ დროისთვის? იმუნიზაციის ცენტრები მოეწყო ბათუმის ორ დიდ მოლში. აქ მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ მოქალაქეებს შეუძლიათ ადგილზე რეგისტრაცია და რამდენიმე წუთში უკვე აცრა. პროცესს ესწრებოდა დღეს ბათუმის აჭარის ჯანდაცვის მინისტრი, რომელმაც თქვა, რომ მსგავსი იმუნიზაციის სივრცეები მოეწყობა ასევე სხვადასხვა სოფლებში, სადაც მოქალაქეები სინოფარმისა და სინოვაკის ვაქცინაზე შეძლებენ, რომ ადგილზე დარეგისტრირდნენ და აიცრან. ბათუმის შემთხვევაში მზარდია დღიურად აცრელთა რაოდენობა, როგორც ამბობენ, მათ შემთხვევაში სასურველია, რომ
რომ დაახლოებით აიცრა 2500 ადამიანი და ახლოს არის ამ რიცხვთან, რადგან ბოლო ორი დღის განმავლობაში აჭარაში იცრება დაახლოებით 2000 მოქალაქე. Immunizacijas procesis gaphartoebis sirtadi mizani gakhovt is rom qvela mokhalake maerchios tavisi sasurveli vaktsina tavisi sasurveli sametsina datsesebuleba da miuxedevat imisa aks tu ara javshani mimartos im datsesebulebas sadats miigebs servis da chaitarebs vaktsinatsias mitumetes ai am molshi sadats sheuzliat movidnen es gakhovt metro city-s savajro moli da meore gakhovt gudvilis savajro moli sadats isini modio movlen javshnis gareshe da chou ბრივად პროტოკოლით გათვალისწინებული უსაფრთხოების ყველა წესის დაცვით ჩაიტარებენ ვაქცინაციას. ვაქცინა აუცილებელია ყველამ გაიკეთოს, იმიტომ რომ ერთხელანდელი მდგომარეობით ძალიან ცუდი სიტუაცია არის და მე ვფიქრობ, რომ ყველას მოუწოდებ, რომ გაიკეთოს, უკვე დროა. კი არა და გვიანია და აუცილებელია, ანუ იგივე სიტუაცია არ მოხდეს, არ დავიკეტოთ, ჩვეულებრივ სამუშაო რეჟიმში ვიყოთ ყველანი. კი. იმისთვის რომ ვაქცინებზე ხელმისაწვდომობა გაიზარდოს რეგიონებში და სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, უნდა მოეწყოს მასობრივი ვაქცინაციის ცენტრები. ეს დავალება დღეს პრემიერ-მინისტრმა გასცა და ასევე თქვა, რომ უნდა იყოს შესაძლებელი მაგალითად 100-ოკოვანი მოქალაქეები ადგილზე დარეგისტრირდნენ და აიცრნენ. დღეს ახალციხეში ვაქცინაციის პროცესს ესწრებოდა ჯანდაცვის მინისტრი, რომელმაც ასევე კომენტარი გააკეთა ამასთან დაკავშირებით და თქვა, რომ მომდევნო კვირიდან იქნება შესაძლებელი და ასევე ცოცხალი რიგებით მართვას განიხილავენ. ამ პროცესში მნიშვნელოვანი იქნება, რომ მოქალაქეებმა უსაფრთხოების ზომები დაიცვან და თავად ვაქცინაციის ცენტრებში უსაფრთხოდ წარიმართოს ადგილზე რეგისტრაცია და შემდეგ უკვე აცრა. ფოთში კი პორტის თანამშრომლების იმუნიზაციის პროცესს დღეს ესწრებოდა ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა. ეს მე და ჩემი მოადგილეები იმყოფებით აქ იმისათვის, რომ ადგილზე გავეცნოთ იმ საჭიროებებს, რომელიც გააჩნია რეგიონს. ჯანდაცვის სამინისტროს გასშლილი აქვს ყველა რეგიონში ის საჭირო მოცულობა, სადაც ჩვენს მოქალაქეებს შეუძლიათ მიიღონ ის უსაფრთხო მომსახურება ვაქცინაციასთან მიმართებაში. შესაბამისად, ყველა დაწესებულება, რომელსაც დღესდღეობით მე და ჩემი მოადგილეები ნახულობთ, მზად არიან იმისათვის, რომ მიიღონ პაციენტები და ასევე მზად არიან იმისათვის, რომ სწორად მართონ რიგი და ის კომპონენტი, რასაც თქვენ ახლა ახსენებთ, რომ რისკი გაიზრდება გადაცემის, ასევე ამ ნაკადის მართვის კომპონენტში იქნება სრულად უსაფრთხო. ეს სფეროა, რომელიც უსაფრთხოდ ფუნქციონირებდა დღემდე, მიუხედავად კოვიდისა, ჩვენი პორტები არცერთი წამით არ გაჩერებულა და ასეც უნდა გაგრძელდეს მომავალში და ვაქცინაცია არის ამისი უტყუარი გზა. მოსახლეობის 30% უნდა იყოს აცრილი იმისთვის, რომ შეიქმნა საზოგადოებრივი იმუნიტეტი. ამის გარანტია ჯერჯერობით არ გვაქვს, რადგან მართალია იზრდება ღირად აცრილთა რაოდენობა, თუმცა არა საკმარისად. დღეს ასევე მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდეს, რომ გამოიყენონ ვაქცინები, რადგან ახლა ყველა ვაქცინა ქვეყანაში არის მობილიზებული და იმისთვის, რომ შემცირდეს სიკვდილიანობის მაჩვენებელი, ერთადერთი გზა სწორედ არის ვაქცინაცია. პირდაპირ ეთერში მანჩი გაბელია საუბრობდა. ჩვენს ეთერში კი ახლა რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ სტიქია ქვეყნის რეგიონებში. ჩვენ შეკითხოს ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებელი უპასუხებს რამდენიმე წუთში ვარ პირდაპირ ეთერში. ვრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ გამოშვებას. სტიქიას ებრძვიან აჭარაში, სვანეთსა და სამეგრელოში. რთული ვითარება ლენტეხში. ადიდებულმა მდინარემ გზები წაიღო. გარე სამყაროს არის მოწყვეტილი რამდენიმე სოფელი. საგანგებო რეჟიმში მუშაობენ შესაბამისი სამსახურები. ძლიერმა წვიმამ და სტიქიამ პრობლემები შექმნა ბათუმში. რამდენიმე ქუჩაზე დატბორილია საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები. ამ დროისთვის ცხელ ხაზზე 100 მეტი შეტყობინებაა შესული. შესაბამისი სამსახურები მუშაობის საგანგებო რეჟიმზე არიან გადასული. მიმდინარეობს ამოტუბვითი სამუშაოები. სანიაღვრე წყლების დროულად გადინების მიზნით კი ინტენსიურად იწმინდება სანიაღვრე ჭები. უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს ზღვაში გამსვლელი არხების გაწმენდა. ახლა კი გვერდება სტუმარი არჩილ ჩიქოვანი, ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებელი უპასუხებს ჩვენ შეკითხოს. ბატონო არჩილ, მოგესალმებით, მადლობა რომ გვერდებით პირდაპირ ეთერში. ბატონო არჩილ, ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით, რამდენი ქუჩა დატბორილი და აქვე უნდა კითხოთ აუცილებლად, არის თუ არა სანიაღვრე სისტემები მოწესრიგებული იმ ქუჩებზე, რომლებიც დაიტბორა?
მოგესალმებით კეთი, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. როგორც აღინიშნა, ასეულზე მეტი შეტყობინება შემოვიდა ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის ხელხაზზე. ყველა სამსახური მზადყოფნაში არის, 24-ათიან რეჟიმზე ვარ გადასული პრაქტიკულად. 10-ზე მეტი ქუჩა და ქუჩის მონაკვეთი დატბორა სტიქიამ და სტიქიურმა ძლიერმა და უხმა ნალექმა. თუმცაღა ამ დროისათვის და ამ ეტაპისათვის ყველა ქუჩაზე აღსდგენილია როგორც სატრანსპორტო მიმოსვლა, ასევე საფეხმავლო მიმოსვლა. ამ ეტაპისათვის ყველა მისამართზე, კერძო მისამართზე, სადაც მოხდა ნულოვან სართულზე სარდაფებში და შესაბამისი ინფრასტრუქტურის დატბორვა ყველგან გასული არის ჯგუფები. შესაბამისად რეაგირება იქნება სწრაფი ყველა შემთხვევაში. ასევე 6 მისამართზე ჩვენ ქონდა მეწყერული პროცესი და აღსანიშნავია, რომ ყველა მათგანის გაწმენდის სამუშაოები დაწყებული არის. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ 24-ათიან რეჟიმში მუშაობს როგორც ჩვენი ხელი ხაზი, ასევე ყველა მუნიციპალური სამსახური და მუნიციპალურ სამსახურებთან ერთად შინაგან საქმეთა სამინისტრო შესაბამისი სამსახურები. ბატო არჩილ, ადგილობრივები აცხადებენ, რომ თავი მიზეზი, რის გამოც ხდება ქუჩების დატბორვა ბათუმში წვიმის დროს, ეს არის მოუწესრიგებელი სანიაღვრე სისტემა. და სიტყვით ამასთან დაკავშირებით, რა ინტენსივობით იწმინდება ზოგადად ეს სანიაღვრეები? სანიაღვრე სისტემები მოწესრიგებულია, მიმდინარეობს რიგი ღონისძიებები. მართალია, რომ ქალაქ ბათუმის ცენტრალურ ნაწილში, ასევე სხვადასხვა ტერიტორიაზე ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც წლის ბოლომდე დასრულდება და განხორციელდება. მათ შორის KfW-ს მიერ განსახორციელებელი მე-3-4 ფაზის სამუშაოები დასრულების ეტაპზე არის. თუმცაღა სტიქიის გამომწვევი მთავარი მიზეზი ის იყო, რომ მდინარეების წლის დონე იყო სავსებით ძალიან მომატებული. ამავდროულად ყველა არხის ზე განსვლელი არხის დონე იყო მომატებული. მიუხედავად ამისა, ჩვენ ინტენსიურ რეჟიმში ყველა ტექნიკური საშუალებით, ადამიანური რესურსით ჩართულები ვიყავით და როგორც მოგახსენეთ, ამ ეტაპისათვის სრულად აღმოფრული არის ყველა შეფერხება და მათ შორის სატრანსპორტო მიმოსვლა აღდგენილია ყველა მისამართზე. ბატონო არჩილ, უნდა გკითხოთ რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან დაკავშირებითაც, დაიტბორა საავადმყოფოს პირველი სართული, ახლა რა ვითარება ადგილზე და ხომ არ გამოიწვევს ეს საავადმყოფოს ფუნქციონირების შეფერხებას? რესპუბლიკური საავადმყოფოს ნულოვანი სართული სართულზე იყო წყლის შეჟონვა. ბუნებრივია, სწრაფად და ყისიერად მოხდა რეაგირება. ბათუმის წყლის შესაბამისი ტექნიკური საშუალებები ადგილზე ძალიან სწრაფად მივიდა. არც ესე რომ ვთქვათ, პირველ ეტაპზე და არც ამჟამად რესპუბლიკური საავადმყოფოს ფუნქციონირებას არ ემუქრება საფრთხე და ბუნებრივია ისინი ჩვეულ რეჟიმში აგრძელებენ მუშაობას. აუცილებლად უნდა გკითხოთ ფრენებთან დაკავშირებითაც, როგორც ვთქვით, ფრენები შეფერხდა, როგორია ბოლო ინფორმაცია და როდის შეძლებს აეროპორტი თვითფრენავების მიღებას? ბუნებრივია, დღეს გაჟღერდა ინფორმაცია, რომ ქალაქ ბათუმის აეროპორტმა რამოდენიმე ფრენა ვერ მიიღო და ბათუმის ნაცვლად ქალაქ თბილისში გადამისამართა აღნიშნული რეისები. ბუნებრივია, ჩვენ ნავიგაციის სამსახურთან ერთად, ყველა შესაბამის სამსახურთან ერთად ვმუშაობთ ამ საკითხთან დაკავშირებით და განახლებულ ინფორმაციას მიაწოდებენ შესაბამისი სამსახურები. ბუნებრივია, ჩვენს თანამოქალაქეებს ამ ეტაპისათვის კვლავ გრძელდება უამინდობა, ამ ეტაპისათვის წვიმა კვლავ გრძელდება. თუმცაღა სრული მზადყოფნა არის როგორც მუნიციპალური, ასევე სხვა შესაბამისი სამსახურების და როც ყველაზე მთავარი არის არსებითი ინფრასტრუქტურული ან ადამიანური შეფერხებები აღარ არსებობს უკვე და ჩვენ მაქსიმალურ ძალისხმევას ვშავდებთ იმისათვის, რომ შედეგები იყოს ლიკვიდირებული. და ბოლოს მინდა გკითხოთ სტიქიის შედეგად მიყენებულ ზარალზე, თუ გაქვთ უკვე ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, რაოდენობის ზარალზე შეიძლება იყოს საუბარი? სტიქის კომისია შეიკრიბება უახლოეს დღეებში, მას შემდეგ რაც დამუშავდება ეს მონაცემები. ბუნებრივია, ჩვენ ყოველ ჯერზე, როდესაც მსგავსი ტიპის გამოწვევების წინაშე დგება ჩვენი თანამოქალაქეები და ჩვენი ქალაქი, შესაბამისი დასკვნები რამოდენიმე დღის შემდგომ გამოტანილი იქნება, მათ შორის გეოლოგიური დასკვნების და შესაბამისი დოკუმენტაციის მომზადების შემდგომ. და ბუნებრივია, ყველა მათგანს, ყველა ჩვენს თანამოქალაქეს, ვინც დაზიანდა და დაზარალდა სტიქის შედეგად, ბათუმის მუნიციპალიტეტის შესაბამის ღონისძიებებს გაატარებს და ისინი დაკმაყოფილდებიან. ძალიან დიდი მადლობა არჩილ ჩიქოვანი, ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებელი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას დეოკუპაციისა და კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარებისთვის სახელმწიფო სტრატეგიის შემუშავებისა და განხორციელების სამთავრობო კომისიის ფარგლებში საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს შეხვდა. ლაშა დარსალიამ შეხვედრის მონაწილეებს სამთავრობო კომისიის შექმნის მიზნები, ამოცანები და სამომავლო გეგმები გააცნო. სამთავრობო კომისიის მიზანია ჩამოყალიბდეს ინკლუზიური საერთო ეროვნული პროცესი, რომლის ფარგლებში შემუშავდება ერთიანი სტრატეგიული ხედვა დეოკუპაციისა და კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების მიმართულებით.
ამით ჩვენ დაიწყეთ პროცესი, როდესაც არამარტო სახელმწიფო უწყებების, არამედ საზოგადოების წარმომადგენლებიც იქნებიან ჩართული სახელმწიფო სტრატეგიის შემუშავებაში. დღეს იყო ასე გაცვლა გამოცვლა და ასევე შევთანხმდით კონკრეტულ გრაფიკზე, თუ რა ინტენსივობით იგი შედგება შეხვედრები არასამთავრობო სექტორთან. ასეთი ტიპის შეხვედრები მომავალშიც გაგრძელდება და იქნება ინტეგრალური ნაწილი სტრატეგიის შემუშავების. ეს არის ის საკითხი, სადაც ჩვენ ყველამ უნდა ვითანამშრომლოთ. აქ არის როგორც საშინაო, ასევე საგარეო პოლიტიკის საკითხები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს კომისია, რომელშიც შედიან სხვადასხვა უწყების ხელმძღვანელები, ამ კომისიამ იმუშაოს კოორდინირებულად და რაც მთავარია, ერთობლივი ძალისხმევით მოხერხდეს ის, რომ რაც შეიძლება მალე შეიქმნას დოკუმენტი, რომელიც იქნება ყველასთვის მისაღები და რომლის მიხედვითაც განხორციელდება კონკრეტული ნაბიჯები. რუსთაველის გამზირზე წყლის მილის დაზიანების გამო ასფალტი ჩაინგრა. დაზიანების შედეგად წყალმომარაგება მთაწმინდის ნაწილს შეეზღუდა. ადგილზე შესაბამის სამუშაოებს კომპანია Georgian Water and Power აწარმოებს. Georgian Water and Power-ის ტექნიკური დირექტორის განცხადებით, მთაწმინდის მოსახლეობის ნაწილს წყალმომარაგება სავარაუდოდ გვიან ღამით აღუდგება. დაზიანდა Georgian Water and Power-ის კუთვნილი მაგისტრალური მილსადენი, რომელიც ასმერის წყლით ამარაგებს თაწმინდის დასახლების ნაწილს. დაუყოვნებლივ მოხდა ჯანკეთმარეგულირებელი ურდულების გადაკეტვა, რათა განულებული იყო წყლის დინება. ამჟამად ადგილზე იმყოფება Georgian Water and Power-ის კუთვნილი ტექნიკური ბრიგადები. წყალმომარაგება სავარაუდოდ ღამის საათებში აღდგება. ამჟამად წყალი არ მიეწოდება თაწმინდის დასახლების დაახლოებით 5000-მდე მოხმარებელს. მდინარეობს აღდგენითი სამუშაოები, ტექნიკა მობილიზებული არის. ამ სამუშაოების გამო და იმის გათვალისწინებით, რომ სასმელ წყლის მილზე არის დაზიანება, თაწმინდის რაიონის გარკვეულ მოსახლეობას გარკვეული პერიოდის განმავლობაში ექნება წყლის მიწოდებაზე შეზღუდვა, თუმცა ეს წყლის მიწოდებაც აღდგება, როგორც კი დაზიანება დასრულდება ამის შემდგომ. ქრონიკა 17 საათზე დღეს ამით დასრულებულია. დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაეცნოთ Imedi News-ში. ნახვამდის.